ყოველ საღამოს 6 საათზე ჩემთან იმართება ესეთ საუბრები კრიპტოზე, ზოგადი საუბრები, არავითარი რჩევები, კონსულტაციები, უბრალოდ საუბრები მოყვარული ვინც არის ამ მიმდინარეობის. ბილეთები უნდა დაჯავშნოთ 25 ლარი ღირს ერთი ადგილი. ერთდროულად მიღება შეიძლება პრინციპში 8 ადამიანის, მაგრამ ოთხით დავიწყოთ, ანუ ოთხი იქნება საკმარისი, ისე 8 ადგილი მაქვს სულ ჯამში და ფასი არის 25 ლარი. ესე იგი შედის ამაში ერთი ბაკალი ღვინო საფერავი ან ვთქვათ გაწითელი და პატარა სნექი, ეს იქნება ყველის და ჩირეულობის ესეთი ნაკრები პატარა. წინასწარ იმიტომ რომ არ გადააჭარბოს რაოდენობამ იმ შესაძლებლობას, რაც აქ არის. ღვინის მაღაზია იცით, სადაც მდებარეობს სანაპიროზე, მშრალი ხიდის ქვეშ, ნახატების მოპირდაპირედ. დაწყება იქნება ზუსტად 6 საათზე და 40-45 წუთი გაგრძელდება ეს საუბრები. პასუხი გაეცემა, ასე ვთქვათ, თქვენ შეკითხვებს. საუბარი იქნება ზოგადი, არავითარი, ისე ვთქვათ, რჩევა, იმიტომ რომ ის უკვე სხვა თემაა. დაინტერესების შემთხვევაში შეგიძლიათ დააკომენტაროთ კიდეც და წინასწარ უნდა შეიძინოთ ბილეთი. გადმორიცხოთ. მადლობა.